მოგესალმებით, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მომწონება ჩემს YouTube-ის არხზე, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ მომავალი ვიდეოები. Მოკლედ, ეხლა მე და ჩემი მეგობარი ნათიკო ვართ ბრიუსელში. Да, ახლა შევდივართ პრაიმარკის მაღაზიაში, უნდა ვიშოპინგოთ. Ძალიან მიყვარს პრაიმარკი, მართლა ძალიან კარგი ბრენდია, საკმაოდ ხელმისაწვდომი. Ეს არის ბრიტანული ბრენდი, რომელიც ევროპაში არის ძალიან ფართოდ გავრცელებული. ევროპის თითქმის ყველა ქალაქში არის და მათ შორის ბრიუსელში. შევიდეთ პრაიმარკში, თან დაგათვალიერებინებ, თან ვიშოპინგებ, ფასებსაც გაჩერებ. თუ იმედი შეიძლება გადაღება, ხო? Იმედი მაქვს. Მეგობრებო, როგორც იქნა მოვიპოვე უფლება, რომ გადამეღო პრაიმარკში, იმიტომ რომ როგორც ჩანს, აქამდე არავის არ გადაუღია და ძალიან დიდი ესეთი ლოდინის შემდეგ, ანუ ჯერ ვთხოვე ნებართვა მენეჯერს, შემდეგ იმან კითხა თავის მენეჯერს, შემდეგ იმან კითხა თავის მენეჯერს და ბოლოს როგორც იქნა მივიღე უფლება და ეხლა დავიწყოთ მაღაზიის დათვალიერება. ეხლა მე ვგავარ აი ესეთ ლამაზ განყოფილებასთან, სადაც არის სვიტრები, ულამაზესი ერთი უკვე ავარჩიე. ავიღე ესეთი დიდი პარკი და სწორედ აი ჩავყრი ჩემს მიერ არჩეულ ნივთებს. ნახეთ როგორი ლამაზია ეს სვიტრი, როგორი საყვარელი და თან ფუმფულა, არაჩვეულებრივ ფერებში არის და რაც ყველაზე მთავარია, აქ მინდა თან ძალიან დიდი აქცენტი გავაკეთო ფასებზე, იმიტომ რომ სასწაული ფასები აქვს. ეს სვიტრი ღირს სულ რაღაც 16 ევრო. რა თქმა უნდა, ვაგდებ ჩემს პარკში. ძალიან მომეწონა აი ეს პალტო. ნახეთ როგორი ლამაზია. Да, ღირს 35 ევრო. ამას მოგვიანებით მოვისინჯავ და სავარაუდოდ შევიძენ. ჯერ მოდით სვიტრები გადავათვალიეროთ კიდევ კარგად. გმართა ჩემო, იმხელა მაღაზიაა, რომ თვალუწვდენელია, ძალიან ბევრი რაღაც, აბსოლუტურად ყველაფერი აქვს. ტანსაცმელი, კოსმეტიკა, აქსესუარები, ცალკე არის ბავშვის განყოფილებაც. ხეთ როგორი საყვარელი სვიტრია, ძალიან ლამაზი ფერია და ესეთივე სვიტრი არის თეთრშიც. და ღირს 17 ევრო. აქაც სვიტრები, მოკლედ მიაქვს აქაურობა ნაქსოვ სვიტრებს. თან ძალიან ლამაზი ფერებია ყველა. ისეთი რომ აი ვერა არჩევ, დავიბენი უკვე, აღარ ვიცად წავიდა. აი დაგვხატავდა საქართველოში რომ იყოს პრაიმარკი, იმიტომ რომ მართლა ისეთი ფასებია, რომ სრულიად შეესაბამება ჩვენს ხელფასებს, საქართველოს ხელფასებს და მართლა ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ვინმე შემოეტანა, ან თვითონ შემოგბძანებული იყოს საქართველოში პრაიმარკი. ნელ-ნელა გადმოვინაცვლეთ აქსესუარების განყოფილებაში. აქ უკვე არის ჩანთები, ნახეთ ესენი პატარა ჩანთები, რუკზაკები. 36, აი 34 მინდა მე. ძალიან დავპატარავდი ამ ბოლო დროს ზომებში. აი 34. 32 ხო არ არის შემთხვევით, ნეტა. არა, 32 არ არის. როგორც ჩანს, 34 ზომაც ძალიან დიდი მაქვს, იმიტომ რომ ნახეთ ფხრელზე როგორ მაქვს. სამწუხაროდ 32 ზომა არ იყო. არა და ძალიან მომწონს. Sorry. Ну, რადგან ის არ მქონდა კარგად, მაშინ მოვადექი ისევ ამას. იმედია, აქ მაინც იქნება ჩემი ზომა. თან შემოიცვი. აბა. Ади бавшепши. Бавшепши. Фери михтеба. Ки, фери ძალიან кай. Эс каргат гак. Ки. Да, эс უფრო кай стилия, ვიდრე ის იყო. Кай, мойте чау. კაია ძალიან. ამას ავიღებ. გადმოვინაცვლეთ წინდებში და ეხლა ვარჩევთ აი აქ და ნახეთ როგორ საყვარლებია. 3.5 ევრო დარის 7 წყვილი წინდა. მოდი ეს იყოს. თან რაღაც ისეთი პასტელის ფერებში არის ყველანაირი ფერი. შევაგდოთ. აქ არის ჯინსები. საშუალოდ 19 ევროდ. მაგრამ ეხლა ჯინსებს ნამდვილად ვერ ვიყიდი აქ. Ой, на хорогорио. Какая есть არის სტილი. ძალიან кай სტილია. 12 და. მაგრამ ბოლო დროს იმ ჯინსი დამეკროვდა.
ეს ძალიან კაი სტილია. აი, ჩემი ზომა შარვალი ვიპოვე 32 ზომა და რაც თავარია, ზუსტად ისეთი ფორმა აქვს, როგორც მოგიყვარს. არის 17 ევრო. მეც მოვალ ევრო ნახევრიან სტენდთან. მოდი ამასაც ავიღებ. იყოს კარგი. ჯინსი არასდროს არ არის ბევრი. Моди бьютиში ბოლოს გადავინაცვლოთ. Ჯერ ფეხსაცმელები მოვიაროთ და ბოლოს ბიუტიში. 11 ევროთ არის აი აქ ყველაფერი, რასაც ხედავთ. მაგრამ აი იქით უფრო კარგი რაღაცები ჩანს. აუ ხელი მეტკინა უკვე ამის თრევით. აი აქ არის უკვე 19 ევროთ. ნახეთ როგორი კარგი შუზებია. აი მაღალქსლიანი ფეხსაცმელებიც აქ არის. მაგრამ ეს უფრო ესეთია საზაფხულო. ღია ფეხსაცმელი აქვს. სხვა შეიძლება შევამჩნია რომ ნებისმიერ სეზონისთვის შეგიძლიათ შეიძინოთ, როგორც ნახეთ. ფეხსაცმელი არის საზაფხულოც, ზამთრისთვის უკვე არის საახალწლო ნივთებიც და გაჩვენებთ ამასაც მოგვიანებით. უი და საყვარელი ოთახის ჩუსტებია. ნახეთ როგორი ფუმფულა. უკვე საოჯახო ნივთებში გადმოვინაცვლეთ. მოდით აქაც დავთვალიეროთ, რეები აქვთ. პატარ-პატარა აქსესუარები, დეკორაციები ოთახის. აი, ნახეთ, უკვე საახალწლო სათამაშოებიც კი იყიდება. და დეკორაცია. აი აქ უკვე არის ღამის პიჟამები, ასევე ქალის თეთრეული, სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ არის საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები, ძალიან კარგი ხარისხის ტანსაცმელი აქვთ. რამდენიმე წლის წინ შევიძინე აქ ღამის პერანგი და იმდენად კარგი ხარისხი აღმოჩნდა, რომ დღემდე ვიყენებ და არაფერი არ მოსულა საერთოდ. და ახლა მოდით გადავინაცვლოთ ბიუტი კუთხისკენ, იმიტომ რომ ტანსაცმელი იმდენი ავარჩიე, რომ შეიძლება ესეც კი ვერ ჩამეტიოს ჩემს ბარგში. ამიტომ ტყუილად რომ მე გული არ დამწყდეს, აღარაფერს აღარ მოვიყიდი. სხვათა შორის არასდროს არ გამომიყენებია პრაიმარკის კოსმეტიკა, ძალიან მაინტერესებს მისი ხარისხი. დღეს შევიძენ მაქსიმალურად ბევრ პროდუქტს, ესეთი რომ თლიანი ფულ მეიკაპი გამოვიტეს და შემდეგ აუცილებლად გადავიღებ შედაპირებას, ანუ რევიუს და გაჩვენებ თუ როგორ მომეწონა. მისი კოსმეტიკა, ასე ვთქვათ. დავტესტავ ვიდეოში. ძალიან დიდი არჩევანი აქვს, აბსოლუტურად ყველაფერი აქვს დეკორატიულ კოსმეტიკაში. ასევე აქვს ძალიან ბევრი აქსესუარი. ნახეთ, აქ არის ფუნჯები, აქ არის ტონალურები, რამდენი ფერი აღმართა ჩემო. და რა თქმა უნდა, გადავხედოთ ფასებსაც. ტონალური ღირს სულ რაღაც 3 ევრო. არის რუჟი და ჰაილაიტერი, რომელიც ღირს 3.5 ევრო. თვალის ჩრთილების პალიტრა სულ რაღაც 10 ევრო. თან ნახეთ რომ ხელა პალიტრაა. და რა кай ფერებია? ნახე ესა მაგარია. ტუჩსაცხი ფანქარი და ის სათლელი არის ერთად 4 ევრო. ეს ჰაილაიტერები 4 ევრო. აი ტუჩსაცხები ღმერთო რამდენია? ძალიან ბევრია. და რა ღირს? 2. და 2 ევრო ღირს ეს ტუჩსაცხები. Ну, ეს ან. აი, აბა მოდი ეს აიღე. ეს ა, ეს ან რა, მას არ აქვს ეს და. აი ეს. ა, რა ყავისენია. მგონია რომ ეს კი იქნება, მაგრამ ამას ტესტერი არ აქვს. მაგრამ თვითონ არის ტესტერი. ა, თვით ტესტერი. აი, აი ძან. სან ისეთი არ აქვსია ძან. ალბათ ტუს არბილებს, იმიტომ რომ ძალიან მეტი არ არის. ნახე, ერთად რამდენი არის? ეს არის მატი ტუჩაცხები 4 ცალი 5 ევროთ. აი არ ვიცი რა ფასებს რო უყურე. ნახეთ, კაილის სტილის ტუჩსაცხები 4 ევროთ. აშკარად მიბაძეს კაილის დიზაინში. ფრჩხილის ლაქები სულ რაღაც 1 ევროთ. აბა ტუჩის ფანქრები 1.5 ევროთ. მინდა ეს. თუ აქედან ავიღო, აი ეს უფრო კაი იქნება, მგონია. ესე იგი, აქ არის ჰაილაიტერი, რომელიც ღირს 4 ევრო და რომელიც ისე ბზინავს. აი ეს უფრო კაი ფერია, მგონი. ჩემი ზრდ საკმაოდ პიგმენტური უნდა იყოს. სამწუხაროდ ამას ტესტერი არ აქვს, მაგრამ ნუ არა უშავს, მოდით ჩავაგდოთ. ის ეს რა არის?
А, этот хайлайтер купила, а у меня есть хайлайтеры. А у тебя вот мне блашит. А я могу заворчать. Блашит из 2 евро. Корректоры сам нахевар евро. Да, мне мне кола за хия. Ай, Элма савида. Ой, арамутис. Ай, еси. Да, у кое есть муки корректоры бит, сахис модели ребистус. Модит, этот авивот, эрти. Сюда, эти. Реалури бунебриви пери мне даварчио. Это не... Вот это апилос пирши гадедис титкос. Фа, да, я хламин дает аналур. Там гани морчит. Ха, ромелит аналур я вива. Им хеларчева нет аналур. Вообще, нет, там их мали. Ромели я вива. А, эс арис Perfect Finish Foundation. Саваруудот магали дапарон доконда самас, ха? Да, я хламин дает нахот пери. Ха, шега ксанев дает аналур вир сами евро. Сул рагац. Мэ минда сакмад гия. А вы с... А гуаку сот от звельяни, от хевройяни. А, ай, экс евройяни. Эс албат сэрто тисатия, лакшориян. Праймаркш, экс евройяни тодалуре. Кай запару аукс. Кай, мод, это чем канзе ромали пери? Жнато кури, то ты ирис олоу тут вират баушу. Кони ай ес пери, арис чеми. А вы там идите, я хочу, чтобы я вас там тестал. Хомар, Марта, мукепсок тут тестировали. Да что я зря, Аня, не надо давать вообще. Мэр, гори, я сюда могу тестировать. Я брал. Ай. Касси. Мэр, вы хотите тестировать? Вы сюда могу тестировать. Твои чудили, я как-то попила. Твои чудили, я хочу перебиться. История чудили без палитра. Экси евро. Вау, я хочу. Рогур, куда бьют из перебщика, когда уходят? Мужская. Мой же пигментация в нахуй. Давай я тебе пигментация. Не сапнут карту пигментация. Смотрите, и трать. А вы если нахуй смотрите. Sweet dreams. На купра перадия. А я масура. Вот я хак на ход лайнеры да тушико. А ай лайнеры бья кариш. Эрт на хвар евроду. А к зиртай другой сухтови. Ам пасши в мер эопт. Эрт на хвари сами эпши. Вала перегаш сесе. Ай мэ эс ар армодис мобидам. Liquid eyeliner. Чавак дот. Туши минда будку чпунджиани. Туша би сашуало паси мер эопс. Сам евроши. Теперь тогда сам евро кирс хвала туш. Моди, а мы савиреп. А мы савиреп. Окей, это все. Я гони кола перевики для косметика. Ши, а если тим триани фул фейс мейкапи рогам мы видес. Там гони савиде, как я готовил ходу фул джоя. Там эти свитеры миндаро давамато. Хам, а им хавис пер свитер сумиз не птегаро гачуенет. Нати, моди. А из хаос перешли тревоги, да. Не хрена вам азия. Там, мы ему михтебам. И ведет, опять, чавит его вообще. Тора Марфа, подарабат. Да, мы ему сидим. Мой дед Сахчи, что так и сенимедкина. Да, хо, армит вам срага, да вы хотите, я вам кола перешире цавачи. Моглит, а я вам ордит паркши, ромалит савсея. А сацмит аксессуары бит, да косметикит, когда вы хотите, сул рогац а сот дати евро. Могу я не бит, а усугат качуенепт, а сацмил скидя вертхел, ам джерат кола перешире, мупам мови заму дайсе. Да, рача я хэба косметика, с роборцу кой так бурдит, а усугат када вы хотите, на видео, с кавы гатап макияж, стаут эс аута, как и зиярепт, чем штабы члепепс. Мы хламы тунда дагам шидобат, ту моги царап видео, а усугат да лайкет, камы царит архи, мэки гем шидобабит, мамол, чехотрам дедро бит.